Well, აუცილებლად არის გასარკვევი ვისთან არის პაციენტი ნამყოფი, იმიტომ რომ იცით რა, ცოტა მე კი ვეკუთვნი ორივე სპეციალობას, მაგრამ ნევროლოგი ოკას, ნევროლოგს ოკას მართვა გაუჭირდება, იმიტომ რომ ობსესურ კომპულსურ აშლილობას შეიძლება იყოს სიმპტომიც და შეიძლება იყოს დიაგნოზიც. Ამიტომ თუ არა კვალიფიციური ფსიქიატრი, რომელსაც აქვს გამოცდილება ისე დიაგნოზებზე მუშაობის, რომლის სიმპტომი არის ობსესურ კომპულსური აშლილობა, შეიძლება ბავშვს დაუსვას სიმპტომის წყალებში დიაგნოზი და ძირითადი დიაგნოზი გამორჩეს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვნად აუცილებელი, იმიტომ რომ ისე დიაგნოზებში, სადაც ობსესურ კომპულსურ აშლილობა არის სიმპტომის სახით, რაც უფრო ადრეულ ასაკში დავიწყებთ თერაპიას, გაცილებით უკეთესი შეიძლება იყოს, გაცილებით ადვილად შეიძლება შევაჩეროთ რაღაცა დონეზე პროცესი. ანუ მშობელს აქ დამოუკიდებლად მანიპულირება ძალიან გაუჭირდება, მას აუცილებლად ჭირდება ფსიქიატრთან კონსულტაცია. ფსიქიატრი, ეს არის არავინ არ დამწამებს რაღაცას, იმიტომ რომ ორივე სფეროს მიეკუთვნება, თუმცა შემიძლია რომ ეს ნამდვილად ვუთხრა. ობსესურ კომპულსურ აშლილობა, ეს გახლავთ შფოთვითი აშლილობის ერთ-ერთი ფორმა. Ну, вткват, რომ ცოტა რთულად ექვემდებარება თერაპიულ პროცესს გამომდინარე იქიდან, რომ ეს არის ერთგვარი შთამბეჭდავი ზეწოლითი აზრები, წარმოდგენები, რომლის გასანეიტრალებლად ადამიანს ჭირდება ძალიან დიდი ძალისხმევა, რომლის გასანეიტრალებლად ის მიმართავს ერთგვარ რიტუალებს, ამიტომაც ქვია ობსესურ რაღაც კომპულსური აშლილობა, ობსესიები და კომპულსიები, კომპულსიები რიტუალები, ობსესიები რაღაც აზრები, წარმოდგენები, რომლებიც არაძლევს მას მოსვენების საშუალებას. ერთგვარ ესეთი მანკიერი წრია, რომელზედაც წრიალებს, წამოვა შფოთვა იმისათვის, რომ ეს შფოთვა დაიქვე ითავს, მიმართავს რაღაცა კომპულსიურ ქმედებას, რაღაცა რიტუალს, რაღაცა პერიოდი ყოფნის იმისათვის, რომ დამშვიდდეს, გავა რაღაცა პერიოდი, ეს აზრი ისევ მოდის, კვლავ ჭირდება რაღაცა კომპულსია და რიტუალი იმისათვის, რომ ეს შფოთვა დაქვეითდეს. ამიტომ პაციენტი წრიალებს ერთგვარ მანკიერ წრეზე. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გარდა მედიკამენტოზური თერაპიისა, პირველი რიგის არჩევანი არის ხოლმე კოგნიტურ ბიჰევიორალური თერაპია, ამიტომ ცევითი და შემეცნებითი. აუცილებლად მნიშვნელოვანია, რომ შობელმა იცოდეს ამის შესახებ და კომბინაციაში, თუ არის შედარებით რთული ფორმა, ეს არის ყველაზე ეფექტური გზა იმისათვის, რომ პრობლემა მოაგვარო.